ქართველი კომპოზიტორების შემოქმედება და ქართული მრავალხმიანობა ესპანეთში აფხაზეთის სახელმწიფო კაპელის კონცერტი ჩატარდება. პროგრამაშია ქართული საგუნდო მუსიკის შესრულება, საღამოს ქართულ ემიგრანტებთან ერთად უცხოელი მსმენელებიც დაესწრებიან. საგასტროლო პროგრამა საკმაოდ მოკლე დროში შეირჩა. რეპეტიციები დასრულებულია. აფხაზეთის სახელმწიფო კაპელა მსმენელს 14 დეკემბერს ბარსელონაში ლიცეუს კონსერვატორიაში შეხვდება. ქართული მრავალხმიანობა და საგუნდო მუსიკის უნიკალური ნიმუშები ქვეყნის ფარგლებს გარეთ კიდევ ერთხელ აშღერდება. რამდენიმე წლიანი საგასტროლო პაუზის შემდეგ აფხაზეთის სახელმწიფო კაპელა ბარსელონაში ქართულ ემიგრანტებთან და უცხოელ მსმენელთან შესახვედრად ემზადება. ძალიან დიდი შრომის შედეგია ის, რაც გაჟღერდება იქ, წლების შედეგი. ასე რომ თავი ამბავი არის ის, რომ საზოგადოებას მოასმენინოთ ქართველებსაც და უცხოელებსაც ქართული საგუნდო კულტურა, ქართული მრავალხმიანობა, ქართველი კომპოზიტორები, ასევე უცხოური საგუნდო მუსიკაც, იმიტომ რომ ამ გუნდს რეპერტუარში აქვს არა მარტო ქართული და ასევე ჩემს მიერ გადამუშავებული ქართული სიმღერები. მუსიკალურ საღამოზე სპეციალურად შერჩეული პროგრამით წარსდგებიან. იოსებ კეჭაყმაწის, გოგი ჩლაიძის მუსიკასთან ერთად კაპელის სამხატვრო ხელმძღვანელის და დირიჟორის ზვიად ბოლქვაძის საგუნდო ნაწარმოებებიც შესრულდება. დიდი ხანია გუნდს გასტროლი არ გქონია და ვართ ძალიან დიდი შემართებით და დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს გასვლა იქნება ჩვენი გუნდისთვის ძალიან წარმატებული. მე პირადად ძალიან ბედნიერი ვარ, პირველ რიგში იმიტომ ვარ ბედნიერი, რომ მაქვს საშუალება რომ ვიყო ამ გუნდის წევრი და მაესტროსთან ერთად მუშაობდე და ძალიან მიხარია, რომ მათთან ერთად მიწევს გასტროლზე წასვლა. ჩემთვის ეს არის პირველი გასტროლი. ბარსელონაში ერთხელ უკვე იყვნენ. რამდენიმე წლის წინ აფხაზეთის კაპელას დამაარსებლის გურამ ყურაშვილის ხელმძღვანელობით. ახლა მეორედ მიემგზავრებიან, ამჯერად ზვიად ბოლქვაძის ხელმძღვანელობით და კიდევ უფრო სხვა პასუხისმგებლობით. მსმენელსაც განსხვავებულ კონცერტს და დიდ სიამოვნებას პირდებიან. ძალიან დიდი ემოცია გვაქვს, ძალიან გვიხარია, რა თქმა უნდა, რომ ქართველებს შევხვდებით, რაც თავარია, ემიგრანტ ქართველებს, რომლებიც ესე ელოდებიან ჩვენს ნახვას და მოსმენას, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა, რომ საქართველოს უნდა წარვადგინოთ ბარსელონაში და ველით მოკლედ ყველას სულით და გულით და შევეცდებით ძალიან დიდი სიამოვნება მივანიჭოთ. ბარსელონაში, ლიცეუს კონსერვატორიაში, გურამ ყურაშვილის სახელობის აფხაზეთის სახელმწიფო კაპელას კონცერტი 14 დეკემბერს გაიმართება.